ეხსნა აგების ავტომობილო ხიდი, რომელიც გაუმარტივებს ჩვენი ქალაქის მოსახლეობას გადაადგილებას, ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ხელს შეუწყობს ქალაქის ამ ტერიტორიის შემდგომ განვითარებას. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აქ ამ ტერიტორიაზე რამდენიმე პროექტი განხორციელდა რამდენიმე წლის წინ, მანამდე ეს სივრცე დედაქალაქის იყო აბსოლუტურად განუვითარებელი, თუმცა როგორც კი ეს პროექტები განხორციელდა, მაშინვე ახალი იმპულსი მიეცა ქალაქის ამ ზონის განვითარებას. ეს პროექტიც არის ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, ხელს შეუწყობს დედაქალაქის შემდგომ განვითარებას ასეთი პროექტები და თქვენ ხედავთ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ზრუნვა ქვეყნის განვითარებას. ეს არის ჩვენი მთავარი დღის წესრიგი. სამწუხაროდ ხშირად პოლიტიკური დისკუსია წარიმართება ხოლმე აბსოლუტურად სხვა საკითხების გარშემო, რაც არ უკავშირდება არც ქვეყნის განვითარებას, არც ქალაქის განვითარებას. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ პოლიტიკური დისკუსია არსებითად წარიმართებოდეს ისეთ საკითხებზე, რომლებიც სწორედ ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ქალაქების და დასახლების განვითარებას უკავშირდება. ბატონო პრემიერთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ბატონო ირაკლი, ანაკლის სპორტის პროექტში გამარჯვებულ კომპანიაზე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის დასანქცირებული. რამეტი დეტალი შეგიძლიათ გითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით და ამავე კითხვის გაგრძელება მექნება უშუალოდ ანაკლის ბექგრაუნდთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვს პროექტი, რომელიც ჩავარდა დღევანდელი გადასახედიდან, როგორ შეგიძლიათ გაიხსენოთ ის მოვლენები, რაც მთელი ამის განმავლობაში ამ პროექტთან დაკავშირებით ლიდერების განმარტებები იმასთან დაკავშირებით, რომ მათ არ მიეცათ შესაძლებლობა ამ პროექტის განხორციელების დღეს ისინი აკეთებენ ამაზე განმარტებებს. უამრავი სპეკულაცია მოვისმენთ ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით. ამ დროს ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება, მათ შორის ამ ტიპის პროექტების განხორციელების ძალიან დიდი გამოცდილება. შემოიტანეს ძალიან კარგი განაცხადი ამ პროექტის განვითარებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩინური კომპანიის მიერ ამ ტენდერის მოგება იძლევა იმის გარანტიას, რომ ანაკლის პროექტი განხორციელდება უმაღლეს დონეზე. რაც შეეხება პოლიტიკურ ოპონენტებს, რომლებიც თავის დროზე ჩართული იყვნენ ანაკლის გარშემო პროცესებში, შეგახსენებთ, რომ მათ არაერთხელ გადაუვადა სახელმწიფომ იმის შესაძლებლობა, რომ მოეზიდათ ინვესტორი, თუმცა ვერც ერთხელ ვერ შეძლეს წლების განმავლობაში ვერ შეძლეს ინვესტორის მოზიდვა. შესაბამისად, ეს არის მათი პასუხისმგებლობა, თუმცა ცდილობენ ამ პასუხისმგებლობის სხვაზე გადატანას. ჩვენი პასუხისმგებლობა არის ამ პროექტის განვითარება, ეს არის ჩვენი ინტერესი. ჩინური კომპანიის მონაწილეობით ამ პროექტის განხორციელება არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩინურ ტვირთებს ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ამ პორტის მაქსიმალურად ეფექტიანი ფუნქციონირებისათვის. შესაბამისად, სპეკულაციები არის უადგილო, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ვინც დაიწყო ეს სპეკულაციები, იღებს საგრანტო დაფინანსებას უცხოური საეჭვო წყაროებიდან და სწორედ ამით არის ნაკარნახავი ეს ანტიჩინური კამპანია უკაცრავად, რომელსაც ეს შესაბამისი პოლიტიკოსები და მათი NGO-ები აწარმოებენ. ლელოს ლიდერები ამბობენ, რომ მიზან მიმართულად არ მოხდა ის, რომ მათ არ მიეცათ შესაძლებლობა ამ პროექტის განხორციელების. მამუკა ხადარიძე, ბადრი ჯაფარიძე თავის დროზე გვაქვს დაასახელონ ინვესტორი, რომელიც მოიზიდეს ამ წლების განმავლობაში. დაასახელონ ერთი ინვესტორი, რომლის მოზიდვაც მოახერხეს. ვერ მოიზიდეს ვერც ერთი ინვესტორი ასეთ პირობებში, მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ხელი შეეშალათ, არის სრული სპეკულაცია. არათუ ხელი არ შეგვიშლია ჩვენ ამ პროექტის განხორციელებისთვის, კონსტიტუციაშიც კი ჩაუწერეთ ანაკლის პროექტი იმისათვის, რომ გაადვილებოდათ ინვესტორის მოზიდვა, თუმცა კონსტიტუციური დათქმის პირობებშიც კი ვერ მოახერხეს ვერც ერთი ინვესტორის დაინტერესება. რატო? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ სინამდვილეში სავარაუდოდ კორუფციული ინტერესები და არა რეალურად პორტის განვითარების ინტერესები. გერმანიის ელჩთან დაკავშირებით განცხადება დასანქცირებაზე არ გიპასუხიათ. რა გავლენას მოახდა ეს გადაწყვეტილებაზე ის რომ ეს სანქცირებული კომპანია. მეგონი სანქციებიც არის სპეკულაცია, მე ვერ გეტყვით. შეიძლება ინვესტორების მოზიდვაზე როცა საუბრობთ, თქვენ რა ახსნა გაქვთ, რომ მხოლოდ ჩინური კომპანია აღმოჩნდა ერთადერთი, ვინც ამ პროექტში მონაწილეობის სურვილი გამოთქვა და სხვა კომპანიები არ არიან ასე ვთქვათ განაცხადის ავტორები. მე ამაზე არ მაქვს პასუხი, რომ ყოფილიყო ინტერესი კონკრეტული სახელმწიფოების მხრიდან, მათ არ გაუჭირდებოდათ ინვესტორის ჩართვა
ამ პროექტის განხორციელებაში. თუმცა სამწუხაროდ მოხდა ყველაფერი ისე, როგორც მოხდა. ამაზე იქით არ მინდა მე კომენტარის გაკეთება, რომ ყოფილიყო მეტი ინტერესი საქართველოში პორტის განვითარების კუთხით, არც ხაზარაძის კონსორციუმს არ უნდა გაჯერებოდა წესით ინვესტორის მოზიდვა და ეხლაც უნდა ჩართულიყო რომელიმე შესაბამისი კომპანია ამ ტენდერში. თუმცა სხვანაირად ხდება სამწუხაროდ ყველაფერი, რაც ჩვენს ლოგიკურ ხაზარაძემ ვერ მოახერხა დაინტერესება ვერც თქვენ ხაზარაძემ ვერ მოახერხა ვერც ერთი სივრციდან ინვესტორის მოზიდვა, მათ შორის ვერც ჩინური კომპანიის მოზიდვა ამ პროექტის განსახორციელებლად. შესაბამისად ეს არის რა თქმა უნდა ხაზარაძის პასუხისმგებლობა, რომელსაც უნდა განახორციელებინა ანაკლიის პროექტი და ვერც ერთი ინვესტორი ვერ მოიზიდა წლების განმავლობაში. რაც შეეხება სხვა სახელმწიფოებს, მათ შეეძლოთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დაინტერესებინათ კონკრეტული კომპანიები ამ პროექტით, რომელიც არის მომგებიანი, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. რაც არის ფონდ თეატრიზე მინდა. რაც შეეხება სანქციებს, მე მგონი ეს არის სპეკულაციები. მეორე მხრივ იგივე ძალები ავრცელებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული ამერიკული კომპანიებიც კი არიან მინორიტარი მეწილეები ამ ჩინურ კომპანიაში. თუ შესაბამისად ეს წინააღმდეგობრივი ინფორმაცია თავისთავად მეტყოლებს იმაზე, რომ საქმე გვაქვს სარეალ სპეკულაციებს. ბატონო ირაკლი, მე მინდა კითხო თქვენივე გუნდის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც უცხოური გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს მხარი დაუჭირეს, ამის შემდეგ თავად მათი ოჯახის წევრების მიმართ სიძულვილის კამპანია ხორციელდება. მე მინდა თქვენი შეფასება ამ საკითხთან დაკავშირებით. ვითქვა ეს? თქვენივე გუნდის წევრები საუბრობენ, რომ მათი ოჯახის წევრების ბულინგის სიზუსტე რეალურად რადიკალური ოპოზიცია ძალიან მძიმედ დამარცხდა და ეს არის ერთგვარი უსუსური მცდელობა, რომ სახე შეინარჩუნონ სახე საკუთარი მხარდამჭერებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვერ იქნება წარმატებული. ეს არის ლიბერალურ ფაშისტური ქმედებები, რომლებსაც ისინი შეიძლება გეგმავდნენ, თუმცა რა თქმა უნდა ამ ლიბერალური ფაშიზმის არავის ეშინია, განსაკუთრებით ჩვენი გუნდის წევრებს არ ეშინიათ ბუნებრივი ასეთი ფაშისტური ბულინგის. აი გამჭვირვალობის კანონის ვიცით რა მინდა რომ თქვათ ბატონო ირაკლი, ონის მუნიციპალიტეტს მიმართა ამ ფონდმა, რომელსაც როგორც თავად ამბობს, უნდა აეშენებინა სტომატოლოგიური კლინიკა, რაც მოემსახურებოდა თვალმოყრამდე ბავშვებს და თქვენ რომ გამჭვირვალობის კანონის მიღების შემდეგ ისინი არ დარეგისტრირდებიან, შესაბამისად გააუქმებენ ამ პროექტს, მოусმიეთ მუნიციპალიტეტისგან განცხადება, რომ ისინი მხოლოდ მომსახურების ნაწილში უნდა ყოფილიყვნენ ჩართულები და მოკლედ ონის მერიასთან შეწყვიტეს თანამშრომლობა. ამავე ფონდის ბორდში იმყოფებოდა გუშინდელ დღემდე ყოველ შემთხვევაში ბადრი ჯაფარიძე და ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ის ამ სიიდან ამოიღეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის პოლიტიკური სპეკულაციები უკვე თუ კანონის ერთგვარი ეფექტი? პირველ რიგში რაც შეეხება გამჭვირვალობის კანონს ზოგადად, ვიღაცები ამბობდნენ, რომ ამ კანონის მიღების შემდეგ გავიღვიძებდით რუსეთში, თუმცა ჩვენ გავიღვიძეთ საქართველოში და იმ საქართველოში, რომელიც ვითარდება და დღევანდელი პროექტიც არის ამის კიდევ ერთი დადასტურება. რაც შეეხება იმ სამარცხვინო ქმედებას, რომელიც კონკრეტულად ბადრი ჯაფარიძემ და მთლიანად პარტია ლელომ განახორციელა, რომ ვითომ კონკრეტული NGO გავიდა კონკრეტული პროექტიდან ონის მუნიციპალიტეტში და აღარ დაუჭერს ხარს ბავშვებისთვის სტომატოლოგიური მომსახურების გაწევას, ამაზე მეტი სიმდაბლე რა შეიძლება იყოს, მე უბრალოდ არ ვიცი. სინამდვილეში ეს არ არის არავითარი დამოუკიდებელი NGO, ბორდის თავმჯდომარე ყველამ გაიგო, რომ არის ბადრი ჯაფარიძე, შესაბამისად ეს არის ლელოსთან დაკავშირებული NGO, რომელიც კონკრეტული ბიზნეს ინტერესების დაცვასთანაც არის დაკავშირებული, რაც ამბროლაურის და ონის მუნიციპალიტეტებში ხორციელდება. ეს არის უბრალოდ სამარცხვინო საქციელი, ვითომ NGO-მ შეუწყვიტა ბავშვებს სტომატოლოგიური მომსახურების გაწევა. სინამდვილეში ეს იყო უბრალოდ ტყუილი და ეს იყო ლელოს სამარცხვინო სპეკულაცია. ეს ყველაფერი აჩვენებს, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკური პარტიების რადიკალური ოპოზიციური პარტიების სახეს. ბატონო ირაკლი, ამის გაგრძელება გერმანიის ელჩმა გააკეთა განცხადება, რომ სანამ ეს კანონი ძალაში იქნება, საქართველოს არ გაეხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირთან დაკავშირებით. პასუხისმგებლობას რამდენად გრძნობთ თქვენ ხელისუფლება, რომ საქართველოს შორდება ამ შემთხვევაში ევროკავშირს? ახლა საუბრობდით პარტია ლელოზე და შეგახსენებთ, რომ გერმანიის ელჩი ლელოსთან ერთად რეგიონში დადიოდა წინასაარჩევნო კამპანიაზე, ბოლნისში იყო ჩასული ლელოს ლიდერებთან ერთად. ასეთი არასერიოზული ქმედებების ფონზე ამ კაცის განცხადებს დიდ მნიშვნელობას ვერ მივანიჭებ. ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. გერმანია, რომელიც ტრადიციულად
გამოირჩეოდა როგორც პასუხისმგებლობით ახსავს სახელმწიფო, ასეთ ელჩებს არ უნდა აგზავნიდეს საქართველოსთან ერთ ქვეყანაში. ესტონეთის პრემიერ-მინისტრის მასწავლობის ნიშანი დასვა შეიძლება ითქვას მაიდანსა და თბილისში თბილისში განვითარებულ მოვლენებში. გერმანიის პარალელებს ითქვა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის საქართველოს ჩამოსვლა არ ყოფილა შეთანხმებული. ელჩი, რომელიც აკეთებს ანტიქართულ ელჩი, რომელიც აკეთებს ანტიქართულ განცხადებებს, ჩვენთვის არ არის ღირებული. ელჩი, რომელიც აკეთებს ანტიქართულ განცხადებებს, ჩვენთვის ვერ იქნება ღირებული. პოზიციაა და არა სუბიექტურად. ეს არის ანტიქართული განცხადება და იმედი მაქვს, რომ ეს არის ლელოს ხარდამჭერი ელჩის პირადი პოზიცია. რაც შეეხება მაიდანსა და აქციებს შორის ტოლობის ნიშანი და ასევე ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის ჩამოსვლა არ ყოფილა შეთანხმებული მთავრობასთან. ერთი ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი პრემიერის თანხმობის გარეშე მონაწილეობს საქართველოში ოპოზიციურ აქციაში, ეს მეტყველებს არასერიოზულობაზე, რომელიც კონკრეტულ სტრუქტურაში იკვეთება. ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, თუმცა ეს არის მათი საქმე. რაც შეეხება პარალელს მაიდანსა და საქართველოში მიმდინარე პროცესებს შორის. მე ყველას მინდა უთხრა, რომ მაიდანს ვერავინ ვერ აღერსება საქართველოში. მე მინდა შეგახსენოთ უკრაინისთვის რა იყო მაიდნის შედეგები. მაშინ რეალურად გარედან დანიშნეს უკრაინის ხელისუფლება, ჯერ ერთხელ მერე მეორედ და საბოლოო ჯამში ვინც დანიშნა გარედან ხელისუფლება, იმას პასუხისმგებლობა აღარ აუღია იმ მოვლენებზე, რომლებიც შემდეგ განვითარდა უკრაინაში. უკრაინა 2013 წლამდე იყო სახელმწიფო, რომელსაც ჰქონდა ტერიტორიული მთლიანობა, რომელსაც ჰქონდა ეკონომიკა 200 მილიარდი დოლარი და დღეს ქვეყანა არის ჩამოქცეული, ქვეყნის ეკონომიკა ამდენი წლის შემდეგ არის თვისებრივად შემცირებული. ქვეყნის ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული, 10,000-ობით ადამიანი არის დაღუპული და ვინ იღებს ამაზე პასუხისმგებლობას? ამაზე პასუხისმგებლობას არ იღებს არავინ. შესაბამისად, ყველაზე მეტად რაც უნდა გავაფრთხილდეთ, ეს არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ სხვა ვერავინ ვერ აიღებს პასუხისმგებლობას ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვაზე. ეს გვიჩვენა ყველაზე კარგად სწორედ უკრაინის მაგალითმა. ამიტომ უნდა გავაფრთხილდეთ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოს დამოუკიდებლობას. კითხოთ ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსზე მსოფლიოში 35 ქვეყანას შორის პირველ ადგილზეა საქართველო. თქვენი შეფასება გვაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ელოდით თუ არა აცით შეფასებებს და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, ანუ შედეგი როგორ დაწყდა? ზოგადად რაც შეეხება გამჭვირვალობას, საქართველო არის გამორჩეული მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ეს ეხება მათ შორის საჯარო მოსამსახურეების გამჭვირვალობას, ეს ეხება მთავრობის გამჭვირვალობას, როგორც მოგეხსენებათ. მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება ყველა სამთავრობო განკარგულების თუ დადგენილების გასაჯაროების თაობაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსიც არის ამის კიდევ ერთი დასტური. მსოფლიოში ვართ პირველ ადგილზე ბიუჯეტის გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ეს არის ჩვენი საერთო მიდგომა, ჩვენი საერთო დამოკიდებულება. კიდევ ერთხელ შევეხები გამჭვირვალობის კანონს. ერთადერთი სფერო სახელმწიფოში, რომელიც არ იყო აქამდე გამჭვირვალე, ეს იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო. შესაბამისად, ეს სფერო საჭიროებდა მოწესრიგებას, გამჭვირვალობას და ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი ის კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ საქართველოს პარლამენტში, რომელიც დაინიცირა ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა. გამჭვირვალობა არის ევროპული ფასეულობა, რომელიც უნდა დამკვიდრდეს ჩვენ ქვეყანაში აბსოლუტურად ყველა სფეროში. ეს კანონი, რომელიც მიიღეს თქვენ საერთოდ პერსპექტივა როგორ შეაფასებთ ამ? კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ინიციატივა, რაც გაახმოვანა სალომე ზურაბიშვილმა, არის სინამდვილეში უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნის პირველი მცდელობა. რეალურად სალომე ზურაბიშვილმა უკვე დაიწყო უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნა, რომელშიც შესაბამისი პოლიტიკური პარტიები იყრიან თავს. მადლობა სალომე ზურაბიშვილს ამისათვის. რეალურად ჩვენ მანამდეც ვამბობდით, რომ სინამდვილეში ეს ყველა ადამიანი არის ერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას და ეხლა ხდება ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის სიის ფორმალიზება, უცხოელი აგენტების სიის ფორმალიზება.
ამისათვის განსაკუთრებული მადლობა სალომე ზურაბაშვილს. ბატონო ირაკლი, ორი კითხვა მაქვს. ერთი შეეხება ისევ ამ კანონს, არასამთავრობო ორგანიზაციებმა ევროსასამართლოში რომ გაასაჩივრონ ეს კანონი და მისი შეჩერება მოითხოვოს ევროსასამართლომ. თქვენ გაიზიარებთ თუ არა ამ გადაწყვეტილებას, რადგან ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას იხსენებენ რა იყო ანალოგიურ კანონთან დაკავშირებით რუსეთსა თუ უნგრეთში. ვიდრე ჩვენ დავაინიცირებდით ამ კანონ პროექტს, შევისწავლეთ სტრასბურგის პრაქტიკა და სტრასბურგის პრაქტიკასთან თავიდან ბოლომდე არის შესატყვისობაში ის კანონი, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა. რაც შეეხება რუსულ კანონს, უნგრეთის კანონს, იქ გადაწყვეტილების მიზეზი იყო აბსოლუტურად სხვა და ჩვენ სწორედ ამ პრაქტიკის გათვალისწინებით დავაინიცირეთ ჩვენი კანონპროექტი იმ ფორმით, როგორი ფორმითაც დავაინიცირეთ. რაც შეეხება შეჩერება ეს არის თვისებრივად პოლიტიკური გადაწყვეტილება, ვიდრე მოხდება სამართლებრივად საკითხის განხილვა და თქვენ გახსოვთ სეწოლის საფუძველზე თავის დროზე რუსთავიორთან მიმართებით მიიღო ასეთი პოლიტიკური გავლენის ქვეშ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლომ, თუმცა თავადვე შემდეგ სიღრმისეული განხილვის საფუძველზე სტრასბურგმა დაადგინა, რომ საერთოდ არ არსებობდა სინამდვილეში ამ გადაწყვეტილების შეჩერების საფუძველი, კერძოდ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ რუსთავიორის საქმეზე ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება იყო აბსოლუტურად სამართლიანი. და მე ასევე შეგახსენებთ, რომ თავის დროზე ეს გარემოება ნიკა გვარამიამ გამოიყენა იმისათვის, რომ ტელეკომპანია რუსთავიორი 7 მილიონით გაეძარცვა. იმედია, რომ ასეთი პოლიტიკური გავლენის ქვეშ არ მოექცევა სტრასბურგის სასამართლო და შესაბამისად ყველაფერი წარიმართება ისე, როგორც არის ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებში. მე არ მგონია, რომ ასეთი რამ მოხდეს, გამომდინარე მათ შორის იმ გამოცდილებიდან, იმ წარი გამოცდილებიდან, რომელიც მიიღო სტრასბურგის სასამართლომ რუსთავიორის საქმის გარშემო. ზვიად ხარაზიშვილთან დაკავშირებით პირეთერში აღიარა მას, რომ ადამიანებს ფიზიკურად უსწორდებოდა, მაგის კაცარავა, ხაბეიშვილი, ელისაშვილი ასე შემდეგ. ხო არ ფიქრობთ, რომ უნდა დადგეს მისი პასუხისმგებლობის საკითხი? მე არ მგონია, რომ ეს იყო რაიმეს აღიარება, ეს იყო ირონიული განცხადება და ამ ირონიას იმსახურებდა ეს ადამიანი, რომელსაც მიმართავდა ხარაზიშვილი, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება აღქმული როგორც რაიმე ტიპის აღიარება. შესაძლებელია ამ თანამდებობის პირისთვის ირონიული განცხადება, თუნდაც ეს გაშინება თუ არის დემონსტრირება. ამაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ფაქტია, რომ იყო ირონიული განცხადება, რომელიც იყო მიმართული ისეთი ადამიანისკენ, რომელიც ირონიას იმსახურებს. რაც შეეხება ინციდენტებს, კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ იყო არც მისაღები, არც მოსაწონი და იყო შემაშფოთებელი და შესაბამისად ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოვიწონებ ასეთი ტიპის ინციდენტებს, რომელიც იყო, მაგრამ იმასაც შეგახსენებთ, რომ მთლიანობაში ზოგადად მთელი ამ აქციების განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებდა ევროპულსა და ამერიკულზე მაღალი სტანდარტით ამ კონკრეტული ინციდენტების გამოკლებით. ბოლო კითხვა მაქვს მე ვთქვით რამდენიმე კვირის წინ მოქალაქეები იმ ადამიანებს, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ამ კანონს, ან აპროტესტებდნენ, ან იყვნენ პოლიტიკოსები, ურეკავდნენ უცხო ნომრებიდან, მათ შორის უცხო ქვეყანაში დარეგისტრირებული ნომრებიდან. აი ფაქტის ჟურნალისტებმა მოაგროვეს ეს ნომრები, გადარეკეს, ზოგიერთი რეგისტრირებული არ არის, ზოგიერთი პასუხად ამბობს, რომ ის ცხოვრობს აზერბაიჯანში და საერთოდ არ იცის ვინ დარეკა მისი ნომრიდან და ასე შემდეგ და რაღაც სავარაუდოდ რაღაც თაღლითურ სქემასთან გვაქვს საქმე. მე უბრალოდ მაინტერესებს, მოკვლევაც კი არ არის დაწყებული და გამოძიებაც ამ თემაზე, ვინ ატერორებდა და ვინ იყენებდა ასეთ პირად ინფორმაციას, პირად მონაცემებს მოქალაქეების დასაწყისად. ვერ გეტყვით, გამოსაძიებელი არის ალბათ ეს საკითხი, შეიძლება არის კიდეც დაწყებული გამოძიება. ასეთი ზარები გაისმა მათ შორის პარლამენტის წევრებთან, თბილისის საგრებულოს წევრებთან, აბსოლუტურად გაუგებარი იყო მთლიანად ეს ყველაფერი, რაც ხდებოდა. შესაბამისად, შესწავლას ყველა შემთხვევაში საჭიროებს ეს ყველაფერი. ამასთან ერთად მინდა შეგახსენოთ, რომ საჯარო სივრცეში, მათ შორის ამ დღეების განმავლობაში ვრცელდებოდა დეპუტატების მობილურის ნომრები მოწოდებით, რომ ეგრეთ წოდებულ აქტივისტებს დაერეკათ თითოეულ დეპუტატთან, მათ შორის შეურაცხყოფელი მოწოდებებით. და ამასთან დაკავშირებით მე არ მახსოვს არავის შეშფოთებული რეაქცია. აქედან გამომდინარე, ყველას მოუწოდებ, რომ იმოქმედებენ ორმაგი სტანდარტით, გქონდეთ ერთმაგი სტანდარტი. ნებისმიერი ასეთი აქტი, ნებისმიერი ზეწოლა, ნებისმიერი ბულინგი არის აბსოლუტურად მიუღებელი, როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან, შესაბამისად, ყველა უნდა გაემიჯნოს ასეთ ტიპის აქტებს. მიესალმებით, თორე პირადი მონაცემების გავრცელება კატეგორიულად მიუღებელია. კატეგორიულად მიუღებელია. ესეც დაგმეთ და დაგმეთ კატეგორიულად მიუღებელია. კატეგორიულად მიუღებელია. რატომ არ არის დაწყებული? ყველა მიმართულებით, მათ შორის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ
თქვენი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები პირდაპირ Facebook-ში დებდნენ დეპუტატების ტელეფონის ნომრებს სწორედ ბულინგის და ზეწოლის განხორციელების მიზნით. შესაბამისად მოგიწოდებთ ერთმაგი სტანდარტებისგან. ლაივში